სამუშაოებით დადას ჩვენი მიზანია თავისუფალი პროფესიონალური და რაღაცაა თავისუფალი ასრის კონცენტრირება და ადამიანებამდე მიტანა თავისუფალი ღირსეული პროფესიონალი ადამიანების თავისუფლება თავშეყრის ადგილი დემოკრატიის განვითარების განმეტახილებით ეს მხოლოდ პოლიტიკური პარტიების და პოლიტიკოსების აქტიურობა არ არის საკმარისი ეს არსად არის როგორც არ Ну, как и говорил, вид, вот он, сидя, вид, там он, где-то,